Телекомпанија Имеди. The Prime Show Studio, Цармогит Гент. Გადაცემის პარტნიორია Raymond Residency, საცხოვრებელი კომპლექსი ბაგურიაში. Ремонтით, ავეჯით, ტექნიკით და ბუხრით. ბოლონია ძალიან ლამაზი ქალაქი იტალიაში, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდული, იმიტომ რომ ყველაზე მეტი სტუდენტი სწორედ ამ ქალაქში სწავლობს, ჩვენ შეგვიძლია ეს ნახოთ კადრებითაც. ქალაქის ისტორია უკავშირდება, ანუ დაარსების პერიოდი უკავშირდება ჩვენ წელთაღრიცხვამდე 1000 წელს. თუმცა მე ამ ისტორიის მოსაყოლად არ ჩამოვედი ამ ქალაქში. ჩამოვედი იმისთვის, რომ შევხვდი ადამიანს, ვინც უწევს ისტორიას. ეს არის ჩვენი თანამემამულე ბოლონია ვერტუსის ფორვარდი თორნიკე შენგელია. თორნიკე, როგორ ხარ? What's up, man? How are you? Hi. Do you have a photo? Photo, please. Okay, yes, sure. აი მე დარწმუნებულია ცოტა გაგუჭირდება ქუჩაში ინტერვიუს ჩაწერა, თუმცა ძალიან სასიამოვნო არის ამ ყველაფრის ხილვა. მიჩვეული ხარ ალბათ ასე დამოკიდებულებას. რა მაგარი, ხო ხედავ როგორ ორგანულად დაიწყო ჩვენ დიალოგი. საკმაოდ ისეთი სასიამოვნო მომენტია ეს ყოველთვის ჩემთვის, როდესაც გულშემატკივარს ხვდები და ესე გამოხატავს თბილად შენს მიმართ, მარტო იმიტომ რომ მის საყვარელ გუნდში თამაშობ კალო. მეუღლე და ბავშვები აქ ყავს? კი, აქ არის. რა კარგია. მითხარი რამდენად ხშირად გაქვს იმის ფუფუნება, რომ აი გამოხვიდე ხალხში, აი ესე დაჯდე, ყავადალიო მიიღო. უიაში ერთხელ გვაქვს თავისუფალი დღე და ამ თავისუფალ დღეს ყოველთვის ვცდილობ რომ ოჯახთან ერთად გავატარო. თუ კაი ამინდია და ამინდის გვიწყობს ხელს, რა თქმა უნდა, გამოვდივართ ქალაქის ცენტრში. სად წავალთ დღეს? მოდი ხა წავიდეთ, გაჩვენებ სად ვარჯიშობ. მე და ჩემი გუნდი. წავედით, ბურთი გვექნება? გვექნება, ხო. წავედით. ეს არის დარბაზი, სადაც ვარჯიშობთ. ამიდიაბანო. რა უხერხულია ხა ჩემი სროლა თორნიკესთან, მაგრამ მოდი მაინც ვწდი. ეგ არის. აი თუ უხერხულია. თორნიკე, დღეში რამდენ საათს ვარჯიშობთ აქ? და როგორია თქვენი გრაფიკი? გუნდთან ერთად გამოვდი სადღაც 9:30, მაგრამ საერთო ჯამში იქიდან გამომდინარე, რომ ვარჯიშამდე ადრე მივდივართ, ვარჯიშის შემდეგ ვრჩებით, ალბათ სადღაც 4 საათი გამოვდის ხოლმე. როდის მიხვდი, რომ კალათბურთელობა გინდა? გასავე მახსოვს, იმიტომ რომ გავიზარდე კალათბურთელობის ოჯახში. ხო, შეხათშორე ძალიან იშვიათი შემთხვევა არის, არ ვიცი რამდენ შენ მითხარ, რამდენ ხშირია იშვიათია, მაგრამ ხა мама კალათბურთელი კი, მაგრამ დედაც და მამაც ყავდა კალათბურთელი. კი, ორივე თამაშობდა. იყო მანდ რამე სხვა ვარიანტი, რომ რამე სხვა პროფესიას და არ განეხილებოდა საერთაშორისო მარტო კალათბურთი. ჩემი დაც კალათბურთს თამაშობდა. აი აქვე საჯარიმოს ხასთან გახარა და მინდა კითხო, ორივე ჯარიმა რო ჩაგეგდო, რა მოხდებოდა? საქართველოს რო ისლანდიას ეთამაშებოდა. ვიო, ყველავის ძმაკეს ეკითხე. ორიკა შენგელია იმზადება მეორე საჯარიმო შესასრულებლად. შეიძლება განზრახა წააციღოს, ეხლა არ არის გამორიცხული. ორივე ჯარიმა რო ჩამეგდო, იქნებოდა
ერთი ქულა სხვაობა. ხო. შემდეგ მათ ეძლეოდა ტაიმაუტ საგების უფლება, საშუალება. და კიდე რისკის ქვეშ ვიყავით. კი, რისკის ქვეშ ვიყავით. ნუ საბოლოო ჯამში მე ყოველთვის შეიძლება ყველაფერი მიზეზის გამო ხდება და ჩემი ორივე ჯარმის გამოზვაც ისე დაემთხვა, რომ საბოლოო ჯამში მივიღეთ ის შედეგი, რაც გვინდა. არა, და თან თქვი, რომ ნახევარმა დარბაზმა არ იცოდა. ხო, ეს არ ვიცი. რო გავდიოდით. მე შევამჩნია სიმართლე გითხრა, ეს თამაში რო უყურე და მე ხალხის ემოცია ცოტა რო არ აყვა ჩვენ ემოციას თავიდანვე მე რო ვიკითხე ბევრი ადამიანმა არ იცოდა. სხვათა შორის ამ ბევრი ადამიანში იყო მათ შორის მეც ვიყავი და ჩვენი თანაგუნდელი დედმახვატელიც. ბოლობურტი რო ეს. ანუ ვერ მიხვდა რო გახვედით? ვერ მიხვდა ხო რო გავედით, ვერ მიხვდა. ეს თამაში სიმართლე გითხრა, ალბათ ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თამაში იყო, იმიტომ რომ პირველად საქართველოს ისტორიაში სოფლიოზე გასვლა ალბათ ამეთანხები, რომ ძალიან დიდი წარმატების სოფასი. რა თქმა უნდა, მთელი თქვენ ხართ, მე სულ ამას ვამბობ, რომ ალბათ გამორჩეული სპორტის სახეობა, გუნდური სპორტის სახეობა, რომელიც სტაბილურად ყოველთვის ყველაზე მეტი სიხარულის მომნიჭებელია ჩვენთვის, გულშემატკივრებისთვის და რა თქმა უნდა მადლობა ამისთვის და ეს შედეგი რა თქმა უნდა არის ისტორიული. ეხლა ყველანი ველოდებით მსოფლიო ჩემპიონატს, რომელიც ტარდება იაპონიასა და ინდონეზიაში. თქვენ სად გიწევთ ჩასვლა? აი, არის ინდონეზია, ფილიპინები, იაპონია. ბოლო ჯარიმა მასროლინე და დავჟექი. ტიტო, ჩავაგდებ? აგერი ნახე თუ არა. აჰა. თორნიკე. შეგვიძლია პირდაპირ იმ კითხვიდან დავიწყოთ, კადრს მიიღმა, რაც მიკითხე. ჩემი კითხვა იყო, ვინ იყო შენთვის ყველაზე საინტერესო რესპონდენტი? სამი ვერსია მაქვს პასუხის. პირველი არის ის, რომ მე მოლოდინი მაქვს, რომ ეს იქნება. შენი პიროვნული მახასიათებლებიდან გამომდინარე და მიუხედავად იმისა, რომ მე და შენ არ გვაქვს დიდი პრეისტორია კომუნიკაციის, მაგრამ ის რაც გვაქვს, ჩემთვის საკმარისი იყო ძალიან ბევრი ნიუანსი. მეორე, ალბათ რო გამოვყო, ვიქნები ბევრთან არასწორი და რა თქმა უნდა, დანარჩენებს გული დაწყდები, რომ ძალიან ბევრი მე მართლა ვამაყობ ამ ფორმატით, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო გადაცემა გამოვიდა ჩემთვის. ახლა მაგარი ფორმატია და ჩემი აზრით მაყურებლისთვის, როგორც წინაზე ვახსენე, თითოეულ რანგში ყოფნილი ადამიანის ცხოვრების თემებზე შეხება, ეს ყველასთვის საინტერესო მოსასმენია. რა და ეს გავხშენ, ეს ნიჩი გავხშენ, რაც განგასხვავებს სხვა ბევრი გადაცემებისგან რა. და ჩემთვის სასიამოვნოა შენთან ერთად, ნოესთან ერთად ამ პროგრამაში ყოფნის. მადლობა ჩემთვის შენგან ეს განსაკუთრებულად ჟღერს და რასაც ვამბობდი, გავაგრძელებ უბრალოდ, რა თქმა უნდა რთულია გამოყოფა, იმიტომ რომ ყველანაირი რანგის, დიაპაზონის, წონადობის, შინაარსის მქონე სტუმარი მყავდა, მაგრამ თუ გამოყოფაზეა საუბარი და ის ამ შემთხვევაში მოდი მარტო სტატისტიკას დავჯერდეთ რა. ხშირ შემთხვევებში განსაკუთრებულად ემოციურია, ჩვენ სიტყვა ემოცია ვახსენეთ, პირველი, როცა რაღაცა ხდება, ხო? და მეგრევე ხდები, ამან შეიძლება რა მოიტანს, ხო, გაიხსენე. ხა პირველი გამარჯვება, პირველი დიდი გამარჯვება, პირველი აღიარება, პირველი გადამწყვეტი ბურთი, ხო? ეს ხო წარუშლელია. ესე ამ ჩემთვის ამ ტერიტორიაზე ეს ფორმატის პირველი იყო მამა სერაფიმეს მოკითხვა აქედან. დღემდე სხვა შორის მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე ნახვადი არის და ჩემთვის იყო ძალიან ემოციური სასულიერო პირისგან ის, რაც მოვისმინე, მიუხედავად იმისა, რომ მე არაერთი სასულიერო პირი იყო და ჩემგან ყველას პატივისცემა, ისე როგორც ყველა ჩემს სტუმარს, ასე რომ მაინც რაღაცნაირად გაგეცი ამ კითხვაზე პასუხი. და მოდი კითხვა, რომელიცაც ეს გადაცემა ყოველთვის იწყება და ამ შემთხვევაში იქნება ესე, ვინ არის თორნიკე შენგელია? ვიტყოდი, რომ უბრალოდ ბრალო ადამიანი, ქართველი, ღვთის მოშიშე, ოჯახის მოყვარული, საქართველოზე შეყვარებული და რა ვიცი, მეგობარი, მამა, შვილი, მეუღლე, ძმა. სტარტი ზუსტად ისეთია, როგორც ჩემი მოლოდინი იყო, რაც გითხარი თავში. ღვთის მოშიშე, მოდი აქედან დავიწყოთ პირდაპირ.
რაში გამოიხატება? არის გამოხატვა ამისი, როგორ შეიძლება ალბათ ჩემი ცხოვრების სტილზე ვიტყოდი რა, იმიტომ რომ ყველა ჩემი გადაწყვეტილება მიღებული ცხოვრებისეული, ეხება ეს კარიერას, ეხება ეს პირადულ გადაწყვეტილებას, ყოველთვის მინდა რომ იფარგლებოდეს ჩემი რწმენის გარშემო, რომ ამ ასპექტში ვიყო კორექტული ყოველთვის. იმიტომ რომ მემჯერა სამსხმერთის და მჯერა რომ ეს ყველა ქმედება უნდა იყოს კორექტული და კორექტული გადგმული ნაბიჯი, ალბათ აქედან გამომდინარე ვიტყოდი ამაში გამოისახება. ყველაზე ძალიან როდის გიჭირდა, ყველაზე ძალიან როდის თხოვე ღმერთს დახმარებოდა, ყველაზე მეტად როდის დაგეხმარა? ვიტყოდი რომ ყველაზე რთული პერიოდი ჩემთვის, ნუ კარიერაზე ვსაუბრობ ხა ხო, ანუ ყველაზე რთული პერიოდი ყველაფერზე. ხო, ჩემთვის მაინც ტრამვების პერიოდია. თან ტრამვები ყოველთვის ხდებოდა იმ მომენტში, ყოველთვის არც ერთხელ არ ყოფილა სხვანაირი შემთხვევა. იმ მომენტში ხდებოდა, როდესაც ვიყავი ფორმის პიკში და თავს გრძნობდი საუკეთესო ფორმაში. ვიმე რომ მკითხოს რომ ანუ თუ რამე შეცვლიდი, არ შეცვლიდი, იმიტომ რომ ეს მომენტი არის, ეს ტრამვები არის ის, რაც მე შემქმნა დღეს ვინც ვარ. მენტალურად ძლიერი ადამიანი, ფიზიკურად ძლიერი ადამიანი, იმიტომ რომ ყველა ტრამვიდან, მიუხედავად იმისა, რომ მოხდა ეს ჩემი ფორმის პიკში, ყველა ტრამვიდან დაბრუნებულა იმაზე უკეთეს ფორმაში, ვიდრე ვიყავი მანამდე. და ამ რეაბილიტაციის პერიოდში ძალიან ხშირად მეხმარებოდა, ვგრძნობდი ამ ყველაფერს, რომ დახმარებას, იმიტომ რომ რთულია, მენტალურად რთულია, ფიზიკურად რთულია, უყურო შენ გუნდელებს, როგორ ვარჯიშობენ, როგორ თამაშობენ და შენ გადიხარ ყოველ დღე 5-6 საათიან რეაბილიტაციას და ეს მენტალურად განგრევს, მაგრამ ამავდროულად თუ ეს ეტაპი გაიარე, შემდეგ ძალიან ეს გამძლე ადამიანი ხდები რა. ანუ შინაარსობრივად ეხა მივადექით იმ მომენტს, როდესაც შენ ქონდა ბოლო ტრავმა, რომელიც ყველას ერთად გვეტკინა. მე ეხაც მახსოვს საკუთარი ემოცია, საკუთარი ალბათ სახე, როდესაც დასხვების ჩემ გარშემო ვინც იყვნენ, როდესაც ვნახეთ ის კადრი, როცა შენ ჩემპიონატის მსვლელობისას პირველ თამაშში, თუ არ ვთები, მოიტეხე მხარი. აქ ალბათ ყველაზე სანერვიულო მომენტია, ალბათ ყოველი ქართველი ახლა რომელიც ეკრანთან არის, ყველანი გავჩუმდით ახლა, ყველანი კარგად ხვდებით თუ რამხელა ძალაა თორნიკე შენგელია ჩვენი ნაკრებისთვის. ეს იყო ბოლო თამაში ევროპის ევრობასკეტის დაწყებამდე. ხო. და ევროპასკეტისთვის ვემზადებოდი უკვე 4 წელი იმ დღიდან, როდესაც გაირკვევა საქართველოს ჩატარდებოდა ყველა ჩემი, ესე ვთქვათ, ზედმეტად გატარებული დრო მოედანზე. ფიქრობდი ამაზე, რომ ამ ევროპასკეტის უნდა მომზადებულიყო. ეს მომენტი როცა მოხდა, თან ისეთ უჩვეულო მომენტში მოხდა, რომ ბევრჯერ ყოფილა ესეთ მომენტში წაქცეული და არაფერი. ისეთ უჩვეულო დროს მოხდა, რომ საერთოდ არ ველოდებოდი. ტკივილი იყო ძალიან დიდი და ერთი მახსოვს, რომ კოტრიალის დროს ხარსო შევხედე, დავინახე, რომ ეს ლავიზის ვალი იყო ამოვარმილი. მაგრამ მე გავიგე, როცა დაწოლილ ხარ მდგომარეობაში, დაწოლილ მდგომარეობაში ეს ლავიზის ვალი ჩადის თავის ადგილას. ბოლო კოტრიალიო გავაკეთე და შევხედე ხარს, ჩასული იყო. და ნუ მეთქი ჩაშდა და გავაგრძელებ. და ექიმი რომ მოვიდა, ჩვენი ნაკრების ექიმი, ჯერ ეს საკეთემა ისე სწრაფად მოვიდა, ჯერ წაქცევა არ მქონდა დავთავრებული იქ იყო. ექიმი რომ მოვიდა და რომ წამოვდექით, დავინახე რომ ავიზის ვალი იყო ამოწეული და მითხა რომ თავი გააქნია, არაფერი არ ვთქვი, თავი გააქნია და მან მივხვდით რომ ევრობასკეტზე ვერ ვითამაშებდი და რამდენადაც მკირნეული იყო თვითონ ტრამვა, იმის გააზრება, რომ მე ამ ჩემპიონატს გავმაზავდი, იყო, არ ვიცი, ალბათ ასმაგად გიფრთხილდი. რა იფიქრე? უკვე გამოცდილებიდან გამომდინარე, ვიფიქრე, რომ ყველაფერი ხდება რაღაცის გამო და იმ წუთიდან დავიწყე ფიქრი, რომ კარგი, ამას რაღაც უფრო დიდი უნდა მოყვეს. და ჩემი აზრით ეს იყო მსოფლიოზე გასვლა.
ეხლა რახან ტრავმებზე ვსაუბრობთ, ეს ინტერვიუც იყო კითხვის ნიშნის ქვეშ, იმიტომ რომ სანამ აქ ჩამოვიდოდი, შენს მცირე ტრავმა მიიღე და შეიძლებოდა ისე მომხდარიყო, რომ დღეს ეს ჩაწერა არ ყოფილიყო, მაგრამ მე რა თქმა უნდა ძალიან მიხარია, რომ ჩვენი შეხვედრა შედგა და მე გისურვებ, რომ შენ კარიერაში ტრავმა აღარ მომხდარიყოს, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან საჭირო ხარ პირველ რიგში ჩვენი ქვეყნისთვის და რა თქმა უნდა ასევე იქ სადაც ახლა ვიმყოფებით შენი გუნდისთვის ვირტუს ბოლონიისთვის ესეთი კითხვა მაქვს რას ფიქრობ ეს ტრავმა რო არ მომხდარიყო რამდენ თამაშს მოვიგებდით ევრობასკეტზე თბილისში ჯგუფიდან აუცილებლად გავიტოვე თამაზე ორი აზრი არსებობს ისეთ ფორმაში ვიყავი მეც და გუნდიც ისეაც ყოფილები ვიყავით ჯგუფიდან აუცილებლად გავიდოდი და შემდეგ იყო სიყვლის თემაც არის ვის შეხვდები პირველ თამაშს ხო? აჰა. წინაზე რომ გავედი ჯგუფიდან შეხვდით ლიეტუას ნაკრებს. და საკმაოდ არ გაგვიმართა. ის ვინ იყო სამიანები რო გვიყარო? მარჩულისი. ოჯახის მოყვარული ადამიანი. ოჯახზე მოგვიყრევი და როგორ გაიცანი მეუღლე სალომე ხო? იმყავს სამი შვილი, ულამაზესი მეუღლე. მეუღლე გავიცანი ზაზას ბავშვის ნათლობაში. კი, ნათესავები არიან ჩემი მეუღლე და ზაზა. დედაშვილები, ხო? კი, თვარსები დედაშვილები, კი. და ნუ შემდეგ გაცნობის შემდეგ მე მაგპერიოდში თამაშობდი ბელგიაში. სალი მოდელი იყო და მოღვაწეობდა პარიზში. მქონდა ეს ურთიერთობა Facebook-ის საშუალებით, როგორც ხდება ხოლმე. და ნუ ყველა თითქმის ყველა თავისუფალ დღეს ჩავდიოდი პარიზში, ვაკითხავდი, დღეს ვატარებდი, ვფრუნდებოდი უკან. მალევე აწყეთ ურთიერთობა და რამდენად მორიდებული იყავი სალისთან თავიდან? სალი იმდენად ჩაკეტილი იყო, რომ ჩემ მორიდება გამომეხა და ალბათ დღეს ერთად არ ვიქნებოდით და ნუ პირველი ადამიანი იყო, რომელთანაც თითქმის სულმევიყავი ინიციატორი საუბრის და სხვადასხვა თემების შემოტანის ჩვენ დიალოგში ასე ვთქვათ. ერთხელ მახსოვს ძალიან გაუბრაზდი კიდევაც ამაზე და გადავწყვიტე რომ მეთქი ერთი კვირა არ დაველაპარაკე. სანამ თვითონ არ მომწერს და მოგწერა? კი, მომწერა. იმუშავა ესე იგი ამ ვერსია. და ნუ შემდეგ უკვე მოხდა ისე რომ ხშირად ნახვის შემდეგ უფრო გამყვივდა ჩვენი ურთიერთობა. და უკვე მე ერთ-ერთი კიდე რთული პერიოდი იყო ჩვენ შორის, ოდესაც მე უკვე NBA-ში წავედი და არა მარტო მანძილი, არამედ დროის სხვაობაც იყო მანდ. და ნუ მანდ უკვე გადავწყვიტე, რომ ანუ ეს უკვე აღარ შეიძლებოდა და ნიუ-იორკის აგენტო შორის სადაც მე ვცხოვრობდი იყო რაღაც კოლაბორაცია და აირჩიეს ერთ-ერთად სალი. და ნუ რო ჩამოვიდა და გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა ოჯახი, დაქორწინებული ვარ. ამერიკაში ვარ. კი. მოდი ხა ბავშვებზე მოგვიყევი სამი შვილი ყავს, კახი, ლაზარე და როგორც თქვით, ნოე. ნოე. აბა როგორები არის მოგვიყევი? კახი არის უფროსი, ლაზარე შუა და ნოე ყველაზე პატარა. კახი გამოირჩევა, ასე ვთქვათ, ასაკით პატარა, მაგრამ დიდი ადამიანია, აქვს ძალიან დიდი გული. ლაზარე არის ძალიან მხიარული, ფისხი ხასიათის, ცელკი. მაგრამ ისიც გამოირჩევა, ძალიან დიდი გული აქვს, მაგრამ არ გამოხატავს. არ უყვარსო გამოხატოს, კახი გამოხატავს. და ნოე არის ორივეს ნაზავი. ნოე არის, ასე ვთქვათ, ოჯახის უფროსი, ვერავინ ვერაფერს ვერ ეუბნება. ყველაზე მეტად რომელი გავს ხასიათით? ალბათ ჩემ პატარაობას უფრო კახი. ეხლა ალბათ ლაზარი. თავშივე ქონდა ჩაფიქრებული პირველი ბიჭი რო გაჩდებოდა კახი რო დაგერქვა? გავხარდა მამას. ძალიან გავხარდა. როგორები არიან შენი მშობლები? როგორც მშობლები? დედათი დავიწყოთ. დედა არის ის ადამიანი, რომელსაც არც ერთი ვარჯიში, მე არ მახსოვს ვარჯიშზე წასულიყავი და დედა ჩემი არ ყოფილიყო ჩემ გვერდით. იქთან გამომდინარე ისიც კალბურს თამაშობდა, გამიმართლა იმაში, რომ ასე ვთქვათ, თავიდან ბოლომდე ესმოდა და მეხმარებოდა იმაში თუ რა უნდა გამეკეთებინა სწორედ. რო განვითარებულიყავი. მამა მაშინ მაგ პერიოდში ჯერ კიდევ თამაშობდა და აქედან გამომდინარე, ბევრი დრო არ ქონდა, რომ ჩემთან რა თამაშებს დადიოდა ხოლმე, ვარჯიშებზე ვერ ახერხებდა. მამასთან ქონდა ხოლმე უფრო
იშვიათი ურთიერთობა კალათბურთის ხრევ, ჩევებს მაძლევდა, ასე ვთქვათ, იშვიათად, მაგრამ ყველა თითოეული მისი რჩევა დღემდე მახსოვს, იმდენად მნიშვნელოვანი იყო მისგან წამოსული სიტყვები, განსაკუთრებით როცა ეხებოდა კალათბურთს და არამარტო კალათბურთს ხორებას. მამამ დინამოში დაიწყო და ერთადერთი გუნდი იყო, მე იყო შვიდგზის საქართველოს ჩემპიონი ვითაში თუ არ ვცდები, მე ევროპაში თამაშობდა და რამდენად განერვიულებდა ეს ფაქტორი, რომ ყოველთვის სახში ყავდა შედარების ობიექტი ადამიანები, ვისაც შეგადარებდნენ. არა, პირიქით, მე მიხაროდა, რომ სახში ყავდა ესეთი ადამიანი, რომელსაც ჰქონდა უდიდესი გამოცდილება და მეტყა გვერდში და ზურგს მიმაგრებდა, პირიქით, ეს ჩემთვის იყო ბედნიერება. რამდენად კაცრები იყვნენ შენთან მიმართებაში? დედა იყო ძალიან კაცრი, როდესაც ეხებოდა, საკითხი ეხებოდა ზრდილობას, ყოველთვის რაც არ უნდა გამეტეხა, დამეშავებინა, არ ქონდა მნიშვნელობა, არ ბრაზდებოდა, უბრალოდ უნდა ყოფილიყავი ზრდილობიანი, წესიერი, მოწესრიგებული ადამიანი. მამა არაზოს არ ყოფილა ფიცხი და არაზოს არ გაბრაზებულა, ერთხელც არ მახსოვს მამის გაბრაზება. მამა იყო ადამიანი, როდესაც ვისთანაც მივბოდი, როდესაც დედა ბრაზდებოდა ხოლმე. როგორ ფიქრობ, რა არის მადლიერება? ერთ-ერთი უდიდესი და უძვირფასესი თვისება, რაც ადამიანს შეიძლება ჰქონდეს. მადლიერებამ შეიძლება ისეთ ადამიანზე შეუმიტრიალოს აზრი, რომელზეც უარყოფითი განწყობით ვარ. ამიტომ ვიტყოდი, რომ მადლიერება არის რაღაც ძალიან უძვირფასო ჩემთვის. შენს გარშემო ადამიანებში რამდენად ხშირია ეს თვისება? აი, ვისთანაც გიწევს ურთიერთობა? საკმაოდ ხშირია. მაგრამ ვიტყოდი, რომ გამიმართლა. ძალიან კარგი მართლა. კი. შენ ისეთ სფეროში ხარ, სადაც ამ თვისებებით არჩევენ ადამიანებს, ხო? იქ ვინ შეხვდება იმის და მიხედვით არის სპორტში როგორ არის? იცი, არის რთულია არ გამოხატო მადლიერება ადამიანის მიმართ, როდესაც ხედავ, რომ ის შენთვის 100% აკეთებს ყველაფერს. რთულია ეს, რაც არ უნდა განზრახ გინდოდეს, რომ არ გამოხატო, რთულია მაინც, იმიტომ რომ თუ ეს სახალხოთ არ გამოხატე, ერთ ერთზე საუბარში აუცილებლად მაინც იტყვი ამას. და მე მქონია ასეთ შემთხვევები, რომ ხშირად ხალხთან ერთად, როდესაც შეეძლოთ ვინმეს რამე ეთქვა ჩემს მიმართ დადებითად, არ უთხამთ, მაგრამ პირადად გამოხატავთ. კალათბურთის როგორც სპორტის, გუნდური სახეობის სპორტის, ის მანკიერი მხარეები, რომელიც გარიდან არ ჩანს, როგორია? ის ადამიანი, ვინც ამბობს, რომ მისთვის რა არის, ხო, სპორტია, ბურთს აგდებს კალათში და მეტი არაფერი. დარწმუნებით ვიტყვი, რომ აქ ადამიანს, ვინც ამას ამბობს, შეხება არ ჰქონია არანაირ სპორტთან. იმიტომ რომ მოიცავს ძალიან ბევრ სტრესს. თან ეს სტრესი უნდა მართო, იმიტომ რომ ყავს ოჯახი. არ შეიძლება სახლში შეხვიდე შენ დასტრესილი, იმიტომ რომ მოედანზე მოხდა რაღაც. შენმა ოჯახმა ეს არ უნდა იცოდეს, შვილებს არ უნდა აგრძნობინო. რა მაგარია, უნდა ჩაგეჭრა და თქვა, რომ საოცარი შეგნების მქონე ადამიანი ხარ. აბა. და ნუ ამის მართვა, ამ ყველაფრის მართვა, თან ხდება ხოლმე, რომ რაც არ უნდა, ნერვიულობდე იმ მომენტში, გაქვს ინტერვიუ, უნდა იყო გაწონასწორებული, ხო? უნდა თქვა, სწორად უნდა იაზრონო მაგ პერიოდში. სწორი ფრაზები. ფრაზები უნდა თქვა. აი, ეს ყველაფერი, ჩემი აზრით, გინდა არ გინდა ემოციურად იმდენად გვირთავს, რომ იმ მომენტში ახალგაზრდობის პერიოდში უფრო არა, მაგრამ ილექება ეს საბოლოო ჯამში. და შეიძლება რაღაც ნერვული რაღაცინი გამოიწვიოს, რაც მე მინახავს ცოტა ვეტერან კალათბურთელებში, რა. ამიტომ ვიზახი ყოველთვის, რომ ახალგაზრდებს მივმართავ, მინდა ვთქვა, რომ ყოველთვის რაც უფრო მალე დაიწყებ მენტალური მხარის გაძლიერებას, ისევე როგორც აძლიერებ ფიზიკურ მხარეს, გექნება ძალიან ძლიერი და გრძელვადიანი კარიერა. ინტრიგები? კი, ინტრიგები ბევრია, მაგრამ ძალიან ბევრი თან. მაგრამ საინტერესოა ეს. იცი, იმიტომ რომ კალათბურთი, მე ვიტყვი იმას, რომ ცხოვრებასაც გვასწავლის. ეს ყველაფერი შეიძლება მოხდეს ცხოვრებაშიც.
შეიძლება არ ჩაური გზა, რომ ან ჩახსნა ეს ადამიანი, ინტრიგანი, ასე ვთქვა, დავრქვა. ჩაგიხსნია. ჩამიხსნია კიდევაც. მაგრამ ეს გუნც ავნებს. ყოველთვის ვირჩევ, გამოცდილებიდან გამომდინარე, ყოველთვის ვირჩევ, რომ ეს იმ გზას რო ეს ადამიანი შემოვიერთო. რაც არ უნდა რთული იყოს იმის ახსნა, რომ ის არასწორად აკეთებს, შეიძლება ბევრ ამაზე ამ არგუმენტების დროს თვალი დახუჭო იმ მიზეზის გამო, რომ შენ ეს ადამიანი შემოიერთო და მიაღწიოს საერთო მიზანს, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი გუნდურ სპორტში არის საერთო მიზანი. და გიწევს ბევრ რაღაცების დათმობა, ეგოს დათმობა. და ჩემი აზრით ეს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ქიმია ძალიან მნიშვნელოვანია სპორტულ გუნდურ სპორტში. და ყოველთვის მე სადაც ვარ, რომელ გუნჩიც ვარ, ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ ამას. რა მოხდა საქართველოს თურქეთის თამაშის დროს გასახთელში და მოხდა თუ არა მართლა, რაზეც საუბრობ? ცირა არის ნოე, ყოველთვის როდესაც გუნჩი შეეხება და გასახთელს შეეხება, ხო ვცდილობ რომ დარჩეს გასახდელში. ის რაც შემიძლია გითხრა არის რომ რასაც თურქეთის მხარე ყვებოდა არისო სინამდვილე. არისო სინამდვილე. კი ბატონო, კარგი. მეორე, რაც სულ რამოდენიმე კვირის წინანდელია. რა მოხდა ისრაელში? აი რა ხდებოდა იმ დღეს? ზოგადად როგორ მივიდა ყველაფერი აქამდე? ყოველთვის როგორც მე ჩემს პოსში ვახსენე, თუნდაც კლუბურ დონეზე, თუნდაც სანაკრებო დონეზე, როდესაც ჩავდიოდით ისრაელში, სუთბილად, როგორც გუნდს, ასევე მე პირადად სუთბილად ხდებოდნენ. ეს იყო ერთი ადამიანი, ინტრიგანი, ესე ვთქვათ, გულშემატკივარი? გულშემატკივარი, კი. რომელიც თავიდან ჩამოვიდა მესამე პერიოდის დასაწყისში, ჩამოვიდა და რაღაც ბილწი სიტყვებით მომაყენაში ვარაცხოფა. შემდეგ მეც რაღაცები გითხარი, ასე ვთქვათ. და დაიხია უკან. ეს რაღაცეებიც უთხარი. ხო, ნუ მივედი ახლოს მასთან, მივედი ახლოს მასთან და უთხარი, რომ ახლოს მოსულიყო და გამეორებინა იგივე რაც წეგან. გაებედა ახლო და ხო? და მან რამოდენიმე ნაბიჯი გადადგა უკან და ხმარა მოუღია, პირი არ გაუღია. შემდეგ რამოდენიმე წუთი შემდეგ როდესაც დავჯექის კამზე იგივე ადამიანი იყო ასული უკვე ფანებთან. და იქიდან დაიწყო შევარაცხოფის მოყენება, საიდანაც ცადა რომ აიყოლია სხვა ფანებიც. და ნუ კი, სამწუხაროდ გამოუვიდა. სამწუხაროდ გამოუვიდა. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ სპორტსმენები ვართ, პროფესიონალები ვართ, უნდა ვიყოთ გაწონასწორებულები ამ ესეთ მომენტებში. მზად უნდა ვიყოთ ამისთვის, მაგრამ ამავდროულად ვართ ადამიანები, კაცები და ხანდახან არის მომენტი, როდესაც მოქმედებთ როგორც იმოქმედა ჩოლები ადამიანი. და ნუ ჩემ ხრიდანაც მოხდა შეპასუხება. ანუ შემდეგ რაც კაცში მოხდა ყველამ ნახა, მაგრამ მინდა ვახსენო ერთი რამ, ერთი ფაქტი, დადებითი ფაქტი, რაც მოყვა ამ ყველაფერს, იყო ის, რომ თამაში შემდეგ მოვიდა პრეზიდენტი, კლუბის პრეზიდენტი და მთხოვა პატიება და ბოდიში მომიხადა ფანების სახელით. მოვიდა მათი წვრთნელი, ბოდიში მომიხადა ებრაელი მოთამაშები, რომელმაც ბოდიში მომიხადეს და მივიღე ასობით მესიჯი, სადაც ნამდვილი ფანები, ასე ვიტყოდი, მთხოვდნენ პატიებას და მეუბნებოდნენ ბოდიში. არ მოველოდი სიმართლე გითხრა ესეთ რეაგირებას, იქიდან გამომდინარე, რაც მოხდა იმ მომენტში. მარა ეს არის ეს ხიბლი ნამდვილი ფანებისა, რომლებიც გამოხატავენ პატივისცემას მოთამაშების მიმართ. თამაში, რომელიც შენთვის წარუშლელი არის, ეს ყველაზე მეტად რომელიც გახსოვს? მე ყოველთვის ვიზახი, რომ ეს თამაში ალბათ უფრო მომავალშია, სანამ გავუსვა. რა მაგარი პასუხი გამცა, რა მაგარი ოპტიმიストური პასუხია, რა კარგია. კი, მაგრამ მოდი რეალურად მომიშალოთ ის თამაში, რომელმაც ჩვენ გაგვიყვანა მსოფლიო ჩემპიონატზე პირველად საქართველოს ისტორიაში. საკლუბო? საკლუბო ალბათ ბარსელონას წინააღმდეგ, როდესაც მოვიგეთ ბასკონიასთან ერთად, როდესაც მოვიგეთ აცების ესპანური თასი.
კალათბურთელი, ვინც მთელი შენი ბავშვობა იყო შენთვის შთაგონების წყარო. წეღანო ახსენეს ადამიანი არის მამაჩემი. და მისახელე შენი სიმბოლური ხუთეული. სოფლიო მასშტაბით უხერხულობა რო არ შეგვიძლია. აჰა, ესეც შეგძლო აქ რო ამ ყოველთვის ხუთეულის დასახელების დროს სულ სხვადასხვა ხუთეულს ვასახელებ რა, მაგრამ ორი ადამიანი ყოველთვის ყავშიგნით. ხა. არის მანუ ჯინობილი. ხა. ხუთ ნომერზე ჰაკიმ ოლაჯუვონი. აჰა. ოთხ ნომერზე ვიტყოდი ალბათ კევინ დურანტს. აჰა. კობი ბრაიანტი. და ალბათ ჯორდანი რა უყავი? ჯორდანი. ჯორდანი. ეხ გავიხსენოთ რაღაცნაირად პარადოქსალურად მოხდა შენი ცსკაში წასვლა და წამოსვლა. ანუ ერთი იყო აღშფოთება, ორი სხვადასხვა შეგრძნება ჰქონდა, ყველას არა, ვიღაცამ გაიგო, ვიღაცამ ვერ გაიგო. ერთი იყო აღშფოთება, როდესაც წახვედი და მეორე იყო ქება. როდესაც გადამწყვეტ მომენტში, როდესაც დაიწყო ის, რაც დაიწყო ის ომი, რომელიც დღემდე არ დამთავრებულა, როდესაც შენ მიიღე წამოსვლაზე გადაწყვეტილება. რას განიცდიდი? მაშინ როცა აზრს აფიქსირებენ, ნეგატიურ აზრს აფიქსირებენ ადამიანები, ვისაც შეიძლება იცნობდე ან არ იცნობდე, მაგრამ რაღაცა ისეთი სტატუსით იყო. მე ხო საქართველოს პრეზიდენტმაც დაწერა მაშინ სტატუსი რაღაცა აღშფოთების. აი ამ მომენტში შენი შეგრძნება რა არის? ანუ ამ მომენტში ვრაზდები, გწყინს თუ უსამართლობის არ აქვს? უსამართლობის გრძნობა მეუფლება. უსამართლობის გრძნობა და მეუფლა იმაზე, რომ პერმა ტელევიზიებმა, კონკრეტულმა ტელევიზიებმა, ინდივიდუალურმა პირებმა ეს ყველაფერი გამოიყენეს ასე ვთქვათ სათავისოდ. თან ისე რომ ერთ შეკითხვას არ დაუსვიოთ ჩემთვის, თუ რატომ მივიღე ეს გადაწყვეტილება და მომიწყმეს ძალიან ბევრი ასე ვთქვათ გადაცემები, ძალიან ბევრი დრო დახარჯეს ამაში, რესურსი. რა ჩემთვის იყო ეს უბრალოდ გაუგებარი იმ იქიდან გამომდინარე, რომ არც ერთი კითხვა არ დასმულა მათგან ჩემს მიმართ. პრეზიდენტმა სათავისოდ გამოიყენა? არ ვიცი. არ ვიცი, ეს მარტო მან იცის. კითხვა არ დასმულა ხო არც იქიდან? არა. რეალობა რაც არის, ну რაც მბრალდებოდა, რომ მე იქ წავედი მაღალი ანაზღაურების გამო. ეს არის სიცრუე. იგივე ანაზღაურება მქონდა ზუსტად. იყო, აი მას არ დავიწყებ და თვალში ნაცასარავის არ შევაყრო, იყო რა თქმა უნდა ფაქტი, რომ საშუალება მომცემოდა, რომ ევროლიგა მომეგო. იყო იმ დროს ცსკას ერთ-ერთი საუკეთესო გუნდია წლების მანძილზე. მაგრამ გადაწყვეტილება მე არ მქონდა მიღებული, სანამ არ მივიღე მესიჯი პრეზიდენტისგან ქართულ ენაზე. სადაც მეუბნებოდა, რომ იცოდა თუ რამდენად მიყვარდა მე საქართველოს ნაკრებში თამაში და რამდენად განუცდიდი, როდესაც ბოლო სამი წელი არ მეძლეოდა საშუალება, რომ საქართველოს ნაკრებს დავხმარებოდი. და მომცემდა საშუალებას, რომ სეზონის განმავლობაში წასულიყავი და დავხმარებოდი საქართველოს ნაკრებს. ეს მესიჯი როდესაც მივიღე მე და ჩემ მეუღლეს ხეთ მანქანაში, გავაჩერე მანქანა, წავიკითხე და მაშინ მითხარი ჩემო უღლეს, რომ მივიღე გადაწყვეტილება, რომ მოაწერო ხელი კონტრაქტს. თავისუფლება რაში? თავისუფლება საკუთარ თავში ალბათ, ხო, ნუ ბევრჯერ ნახსენები ეს სიტყვა თავისუფალი. საკუთარ თავში იპოვო შენი უფალი, შენი თავისუფლება, ხო? ალბათ ამაზე კარგად აბრი გამოხატო. სიყვარული რა არის შენთვის? სიყვარული ჩემთვის ასოცირდება ოჯახთან. რომელიც მგონი ახლა მოდის შენსკენ ხმები მესმის. ძალიან მინდოდა, რომ ეს მომენტი დამდგარიყო ამ გადაცემაში. სალამ ბიჭებო. აი.
დაარტყე კიდე ერთ. ნუ რა თქმა უნდა სპაიდერმენი აქ. სალი ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ, რამდენად ხშირად გიწევს თამაშებზე ყოფნა და რა ხდება ოჯახში სამივე კალათბურთელი უნდათ მოდი უნდათ და რავი ყველა თამაშზე როცა კი არის ბოლონიაში ვცდილობ რომ ყველა თამაშზე ვარ და გასული თამაშებსაც როცა არის შესაძლებლობა მივყვებით ხოლმე და ვუყურებ და გულშემატკივრობ მამას თქვენ მოსვლამდე ჩვენ ვისაუბრებთ თქვენი გაცნობის ისტორიაზე და ძალიან ემოციური იყო როდესაც თორნიკე იხსენებდა იმ მომენტს როდესაც იქნებოდა თქვენი ოჯახი. ეს ყოველთვის ძალიან ემოციური არის რა და აი დღევანდელი გადმოსახედიდან ახლა ამ ყველაფერს რო შეხედო, რამდენად რთულია ზოგადად ოჯახში, როდესაც მეუღლე სპორტსმენი არის რა და რამდენად რთულია ის რომ ძალიან ხშირად არის ხო, როდესაც სხვადასხვა ქალაქებში ხარ და ყოველთვის არ არის შესაძლებლობა რომ გაყვე, ხო? აი რა თქმა უნდა რთულია. ისეთი რეჟიმი აქვს, რომ თითქმის ხშირად უწევს გასვლა ჩვენს, ხშირად უწევს ადგილის შეცვლა, რთულია, მაგრამ ყოველთვის ვცდილობ რომ რაღაცა კარგი დავუნახოთ ამას და ძალიან ხო, იმას ვფიქრობ, რომ შემდეგი ადგილი ამას აწავალთ და რაღაც ძალიან ძალიან მომწონს, ძალიან მომწონს, აი ჩამოვედით თუ არა როგორც სახში ისე ვიგზანით თავი. ძალიან კარგი გარემოა ბავშვებისთვის, ძალიან კარგი სკოლა არის და მოსწავლეთ და მოყოლები არიან და თავარია და შეიძლება შვიდათ არიან ჩვენც შვიდათ ვართ. აი მაშინ, როდესაც თქვენი ურთიერთობა იწყებოდა, რამდენად იგრძნობოდა ოჯახი ასეთი მნიშვნელოვანი იქნებოდა მისთვის და დღეს ეს ყველაფერი რაში გამოიხატება? მე გავაზახტა ძალიან ყურადღებიანი და თბილი იყო თავიდანვე, აი სუკუძნობდი რომ აი თავიდან ძალიან ჩაკეტილი იყო. კი არ მე ხო დაიწყე, იმიტომ რომ რაღაცა არ ვიყავი სერიოზული ურთიერთობებისთვის მზად და მაქსიმალურად ვცდილობდი რომ თავი ამერიტებინა, მაგრამ კარგად მოახერხა ყველაფერი და კახი შენ ხარ უფროსი ხო, მითხარება აზრი აქვს, კითხوين და გამოხვიდე? არა არა ხო, რატო? მაშინ დაგვიკონკრეტე რატო? კაბუტელი. კარგი, მითხარი აბა, მამას თამაშებს რამდენად ხშირად უყურებ და განიცდი ხოლმე მამა რო თამაშობს? კი. კი, და რომელი თამაში გახსოვს მამას ყველაზე მეტად? საქართველოს რომ მოვიგე. საქართველოს ნაკრებთანაც? ისლანდიასთან ბოლოს? ლაზარე, შენ გვითხარი ხა? შენ მოგვიყევი მამას თამაშებს რო უყურებ რამდენად ნერვიულად? რადგან ვარჯიშობთ ყოველდღე? ეხას ვარჯიში დამოდი. მართლა? ყველას ვარჯიში. რამდენად ხშირად არის მამა სახლში? ეგ მაინც მოყევი? მამას დრო რო აქვს რასაკეთებ ხოლმე? ბევრჯერ, ბევრჯერ დრო რო მაქვს არაფერს, მაგრამ ბევრჯერ კი ვიდის. мама თამაშზე როცა მიდის, ჩვენ სულ ველოდებით რომ ვეთამაშოთ, მაგრამ რამე როცა იქნება უნდა დავიძინო და მამას ვეთამაშო. ეს? ვარ გიყვარს ხო მამა გეთამაშება? ჩვენ აქ ვართ мама, აქ არის უნდა გამოპრინდეს აქ. აა და გავარჯიშებ ხოლმე мама? არა, ხოლმე. ხოლმე, ხანდახან. კი. ბატონო ნოე. და რა უცნაურია ჩემთვის? ბატონო ნოეს რომ ამბობ. შენ სითამაშებ კალათბურთს მე? კი, ხო? მიხარია რომ ჩვენ ნაკრებს მომავალი აღ მე ამაში ეჭვი არ მეპარება, იმიტომ რომ მამას ისეთი ნიჭი აქვს, ბაბუას, ბებიას ისეთი ოჯახიდან ხართ, რომ ეხა თქვენ ეს ტრადიცია უნდა გააგრძელოთ. მოვილაპარაკეთ? კი. აბა დაარტყით მაშინ. ეხლა მითხარი იმ პერიოდზე, როდესაც მოვადრო რომ მიხვდები რომ ყარართული სათქმელია კითხვითაც რა, რაც უხერხულობას გიქმნის თითქოს ყველა სპორტსმენისთვის მოდის დრო, როდესაც ასრულებს თავის კარიერას. აი შეიძლება შემთხვევაში როგორ გამიჭირდა თქმა? რაოდენ რთულიც არ უნდა იყოს? ჯერ რამდენიმე წელიწადშია ეგ, რა თქმა უნდა, 31 წლის ხარ და ჯერ კიდევ პიკში ხარ. მაგრამ ნუ ყველა ადამიანი ფიქრობს
კი, რაოდენ რთულიც არ უნდა იყოს, ეს არის რეალობა, რომელსაც უნდა შეგუო. მოგიწევს შეგუება ერთ დღეს. მაგრამ რაც უფრო ადრე დაიწყებ ამაზე ფიქრს და რაც უფრო მოიმზადები შემდეგ ეტაპისთვის, მით უფრო ადვილი იქნება ტრანზიცია ჩემი აზრით. როგითა კონკრეტულად ერთი რაღაც ამორჩეული მოხდა ზუსტად ვიცი, ასე გავაკეთებ, არა. არა, ვარიანტები არის. კი, საფუძველს უყური, მინდა გითხრა აქედანვე, რომ კალბურჩი მინდა დარჩენა. ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიზეზი და მიზანი, რატომაც მინდა კალბურჩი, არის, რომ ჩემ შვილებს დავეხმარო და ამავდროულად ყველა იმ ახალგაზრდას გავუყო კარი ევროპისკენ და ამერიკისკენ, რომ რაც შეიძლება ადვილად გავიდნენ და იასპარეზონ დიდ, ასე ვთქვა, ჩემპიონატებში. მაშინ ასე კითხავს, საქართველოს უკავშირდება? კი. მაგარია. ნაკრების კაპიტანისთვის რას ნიშნავს სამშობლო? მე სანამ ნაკრების კაპიტანი ვიქნებოდი, მანამდეც იგივეს ნიშნავდა, რას დღესდღეობით ეს კაპიტნის წოდება ჩემთვის. პასუხისგებლობა? კი, პასუხისგებლობა, რა თქმა უნდა, მაგრამ იმ გრძნობას არ ცვლის, რაც მე მანამდე მქონდა. პასუხისგებლობა არის, გეთანხმები 100%-ით, ნუ ეს ასია, ამას ვერ გავიქცევით, მაგრამ ის სიყვარული და პატივისცემა, რაც მე მანამდე გამაჩნდა, იგივე დოზით გამაჩნია ახაც. მე ისღა დამჩენია შენ, რომ მადლობა გითხრა ასეთი გულწრფელობისთვის და პროფესიონალიზმისთვის, რომ გითხრა, ახალს არაფერს ვიტყვი და ამას მთელი ქვეყანა ხედავს. განსაკუთრებით მინდა მადლობა გითხრა ის, რაც ყველაზე მეტად გულწრფელად გეუბნები, ვიგზენი ახლა კიდევ უფრო მეტად ადამიანობისთვის. ეს ძალიან ძვირფასი არის რა და დარწმუნებული ვარ, ჩემთან ერთად ამას ჩვენი მაყურებელიც იგრძნობს. მე შენ გისურვებ, მიუხედავად იმისა, რომ შენ უკვე ძალიან წარმატებული ხარ, ძალიან ბევრი ტიტული აქვს, ძალიან ბევრი მიღწევა აქვს, რაც, არ ვიცი, საოცნებოა ნებისმიერი დამწყები თუ შემდგარი კალათბურთელისთვისაც. მე გისურვებ, რომ კიდევ უფრო დიდი მიღწევები ქონდეს, შენ ყველაფერი წინ გაქვს და დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ძალიან გაგვახარებ ამით. ძალიან დიდი მადლობა და მე მოდი დავამატებდი ამას და გეტყოდი, რომ ის გრძნობა, რაც შენ წეღან ახსენე ადამიანობის, ანალოგიურად ვიგზენი, ჩვენ რამოდენიმე საერთო მეგობარი ყავს და სუ სხვა არის, როდესაც ხსმენი ადამიანზე და როდესაც პირადად შეხვდები და ძალიან გამიხარდა, რომ ეს მოლოდინი გამართლა შენთან შეხვედრის დროს და ნაიხარი. გადაცემის პარტნიორია რაიმონდ რეზიდენსი, საცხოვრებელი კომპლექსი ბაგურიაში, რემონტით, ავეჯით, ტექნიკით და ბუხრით.